یه تلوی باست کنیم و بزنه باید سالگر رو بسنش. ای آیت اچ خلیم ده چما اورما مگو برما نورم نه مسلم ده ای سل ولیوام گادت برات تترا გარდა მუნიციპალიტეტის სოფელ ვახტანგიში შეგვექმნა სივრცე ეგრეთ წოდებული სათემო ცენტრის ორიდან ერთი აიჩი შეიძლება ის არის ხოლმე მაგრამ მაინც რეალურად მაშინ გადაწყვეტე ამ სათემო ცენტრის იდეაზე ფიქრი და დარწმუნება იმაში რომ მე ამას შევძლებ მაშინ როცა მარნეულში არსებულ სათემო ცენტრის კულტურას რო გავეცანი ხო ეს არის კამრან ეფენდიევის და არის დაშტემირლის სათემო ცენტრის შესახებ როცა გავიგე პირველად აღფრთოვანებული ვიყავი როგორც ახალგაზრდა და ვიცოდი რომ ხო ეს არის ის ალტერნატივა რაც მეც შემეძლო შემომთავაზებია ჩემი სოფელში მცხოვრები ახალგაზრდებს ან შეიძლება მეზობელი სოფლის ახალგაზრდებისთვისაც კი ზოგადად რომ ახსენდება ჩემი ასე ვთქვათ თინეიჯერობის პერიოდი ბავშვობის პერიოდი მახსენდება რომ სასურველი ან საინტერესო წიგნის საკითხად მე მიწევდა ან რუსთავში ან გარდაბანში სიარული ან ბიბლიოთეკაში სიარული და ხშირ შემთხვევაში ტრანსპორტის გამო ისიც ხშირად გარკვეულ საათებში ვერც დავდიოდი ანუ ეს იყო ჩემთვის პრობლემა ამის გარდა მაგალითად აი ასე ვთქვათ ალტერნატიული განათლების მიმართულებითაც დიდად ამ შესაძლებლობები არ გქონდა განსაკუთრებით იმიტომ რომ ეს არის აი სოფელი ცოტა ცენტრიდან შორს მდებარე სოფელი და აქედან გამომდინარე მე თავად მქონდა გავლილი ეს გამოცდილება მე თავად ვიცოდი რას ნიშნავს იყო ახალგაზრდა სოფელში და ხელმისაწვდომების მხრივ გქონდეს ამდენი პრობლემა. ჩემი და ჩვენი ძირითადი მიზანი ის არის, რომ არა მხოლოდ ახალგაზრდებთან ვიმუშაოთ, არამედ სოფელში მცხოვრებ ქალებთანაც გქონდეს ურთიერთობა ძალიან სერიოზული და ძალიან აქტიური, იმიტომ რომ განსაკუთრებით სოფელში მცხოვრებია ქალებისთვის ვიცი რომ რესურსების ხელმისაწვდომობა არის პრობლემური. მაშინ მათ თავად არ ქონდათ ასე ვთქვათ ან განათლების მიღების შესაძლებლობა, ან თუნდაც აი ხელობის შესწავლის შესაძლებლობა და აქედან გამომდინარე ეხლაც ვიცი რომ გარკვეულწილად აი მათ შეიძლება მამაკაცებს აი განსაკუთრებულად თავშეფეს ადგილებში შეუძლიათ ერთ ადგილას შეკრება და ერთად რაღაცაზე დისკუსია საკითხების განხილვა, მაგრამ ქალებს დიდად არ აქვთ შესაძლებლობა. სულხან საბარბულიანის წიგნი აქვს. ჯერჯერობით ბიბლიოთეკის ფუნქცია აქვს, მაგრამ ბევრად უფრო საინტერესო შესაძლებლობით და ბევრად უფრო საინტერესო აქტივობებით ახალგაზრდებთან ერთად დაიწყებს მუშაობას. ინტეგრაციის მხრივ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადასაჭრელი პრობლემა არის ენის პრობლემა. ამ მიმართულებით ჩვენ გეგმაში კი გვაქვს რა რაღაც ენის კურსები, ქართული ენის კურსები, შევთავაზოთ ჩვენს ასე ვთქვათ თანასოფლელებს, ან განსაკუთრებით ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რომ ახალგაზრდებით დავიწყოთ, მაგრამ რეალურად აი ფინანსურად და რესურსების მხრივ ჯერჯერობით აღიარებთ რომ ამის შესაძლებლობა არ გვაქვს, მაგრამ განსაკუთრებით ხედავთ და გრძნობთ მხარდაჭერას სხვადასხვა ორგანიზაციების, თუნდაც სახალხო დამცველის, აი პარლამენტის ბიბლიოთეკის მაგალითად გიორგი კიკელიძემ როგორ ჩუქა ეს წიგნები, ეს იყო ძალიან დიდი სასიხარულო ამბავი ჩვენთვის, ან ჩვენ საზოგადოების მხრიდან ხედავთ ამ მხარდაჭერას და ეს ზუსტად ეს მხარდაჭერა მაძლევს იმის იმედს, რომ რაღაცნაირად ამ გეგმასაც, ამ ჩანაფიქრსაც შევასრულებთ. Thank you.